მოდი ბატონო გია, პირველ რიგში სრულიად საქართველოს მიულოცავ შობა ახალ წელს, ვისურვებ ჯანმრთელობა, სიკეთე, სიხარული, ხვავი, ბარაქა და მრავალჟამიერი არ მოუშალოს ღმერთმა. ამინ ჩემო. გაიხარეთ, ილოცავ. და მოდი დავიწყებ საახალწლო ისტორიებით. საახალწლო კორპორატიული საღამოა და მიგვყავს ხშირად მე და დათო წამყვანი ვართ, ხანახეთ და მოკლედ ხდება ესეთი რამ, რომ როდესაც საღამოები მიმყავს, მანდილოსნები თუ არა რაღაცა ვეკითხები სახელს და მერე ხან ურითმავ ლექსად რომ რა ქვია, ნათია, აგერ ჭაღი ანთია გაგიმარჯოს ნათია და რაღაცა. აბა, დავაი გადა. ხო, რა ქვია ნატალი, ო გოგო ხარ ზღაპარი, ქენა ცვალე ნატალი, რაღაც ეს და ერთი გოგო მოდის და იცი თან როგორი ტიპი არის ხო, აი გამარჯობა რაღაც ისე და დღეს არისო ჩემი მეგობრისო დაბადების დღეო რა, ჩემი დაქალისო და თუ შეიძლება რომ აი ლექსად რომ მიულოცო და ხა ინფორმაცია მინდა რომ შევაგროვო რა და სახელი რა ქვია რაღაცა მითხრა მოკლედ ქეთა რაღაცა კი ბატონო საიდან არის ახლა მე მეტი მინდა ინფორმაციები რომ მქონდეს ახლა რა რაღაცა რითმის ამბავი. კახეთიდან, აუ კარგია კახეთიდან. რომელი რაიონიდან არის კახეთის მეთქი? კახეთის მოიცა ეხლავე თერჯოლა. აუ თერჯოლა. კახეთი ძალიან სახლო გეოგრაფიულად ვერ არა და არ იქნება ეხლა ვეუბნებ როგორ არა? არ არსებობს, არ იქნება. როგორ არა არის კაცო? არ იქნება მეთქი რომ აი ეხლავე დაგიმტკიცებ. წავიდა და კითხა ეხლა. მოვიდა. ხო გითხარი? თელავი. ერთადერთი იმედი ის იყო რომ გამიხარდა რომ ორივე თუდან იწყებოდა და ალბათ თელავში ამბავი. გურიაში, სოფელში კაი ბუღალტერი ქალბატონი იყო და გაუთხოვარი იყო ეს ქალბატონი, ხო და მოკლედ გამგებლად მოდის უცოლო მამაკაცი, აი კაცი. ხო და ეხლა ასაკში არის ცოტა სხვაობა. და ამან გაიქცა, ხო ძველი 90-იანებია და საპასპორტოში მივიდა და მთელი ამბავი რა არ გააკეთა, მოკლედ რომ პასპორტი გადააკეთა, რომ იქ საბუთებთან ხო შეხება ექნებოდა ეხლა გამგებელს და პასპორტი გადააკეთა 12 წელი მოიკლო. აქე წამოვიდა 12 წელი, აქე რა, თქვათ, თითქვი გოგოა. მოკლედ ბოლოს აფერ მოხდა, თუ იცი. ამან არ მიიყვანა აგიცოლად. ხო და მერე ბიჭო, აი საწყალი 12 წელი პენსიას ელოდებოდა. 12 წელი. ჩემო დავით, შენ გააგრძელე ჩემო ძმაო. კიდევ ერთხელ ჩემო ძვირფასებო, მოგილოცავთ ახალ წელს, ჩვენს ქვეყანას მიულოცავ ახალ წელს, მშვიდობას, სიყვარულს, ერთობას, ერთიანობას, წინსვლას და განვითარებას უსურვებ. გაიხარეთ. დავალ ახალ წელს. გაიხარეთ. იცოცხლე. ბატონო გია, მე გურიიდან კახეთში გადავინაცვლებ. კახეთში მყავს მამიდაშვილი და საახალწლოდ დამპატიჟა ღორის გუდბაი ფართიზე. ხო და რა თქმა უნდა, ჩავედით და ნუ რა თქმა უნდა წინა დღეს ვიქეიფეთ და დილა გათენდა და კარგი თოვლია. და ის პერიოდია მე რო გავიღვიძე და გამოვედი უკვე ღორი გაყოხტავებული ყავთ რა და ეს ნაკვერჩხალზე ელენთას რომ მიაგდებენ მარილ მოყრილი და თითო ორ სამ-სამი და სიოდა და დიდი ყურებიანი ქუდი მახურავს რა და თბილად მაცვია და დავდივარ და მეზობლის ბიჭი ეხმარებოდა რა და რო გაიარა გამოვიარა შემოხედა და ბიჭო რა ძალიან მეცნობიო რა. გაივლის გამოვილის და ბიჭო რა ძალიან მეცნობიო და რა ვიცი მე ვუთხარ სახლში ყველა მცნობს მეთქი და მერე კიდე გავიდა თან ისაც ასვამს რა და ბოლოს ვეღარ მოითმინა და მაიტ ერთი კაცრად რა ქუდი მაიხადეო და მოვიხადე ქუდი და ეგ არის ეს კარგო. ქართში როგორ მიცნო ერთმა მიყურებს და ბიჭო შენახა. ბატონო გია, ჩემ მშობლიურ მარნეულზეც გადავალ. მოკლედ ეს ჩემი პერსონაჟი მამედა ძალიან კარგად მიიღეს მარნეულში და თვითონ აზერბაიჯანელებმა რომ მიიღეს, ეგ ორმაგად და ათმაგად სასიხარულოა და ჩასული ვარ მარნეულში თეთრი წყაროდან და მივიდივარ და ბიჭები იდგნენ რა და ერთმა შემომხედა. ესე გაუფართოვდა თვალები, დანარჩენებს შეუტრიალდა და აი ბურა მოაცოს ნევერ ბირმან და იუმორინა ვირ მალმა რასაც ეუბნება. კი ვერ ვიგებ რას ელაპარაკება, მაგრამ ხვდები რას ეუბნება. ხო და იმათ როგორც ჩანს ვერ მიახვედრე, ვერ გააგებინა და ჩაიქნია ხელი და მოვიდა ჩემთან. და გამარჯობა, მეუბნება ჩემი შვილი. მე ვუთხარი გაგიმარჯოს. აი შენი სარა ხარ კაცო, აი ის იუმორინაში და სახელი დაავიწყდა და აი შენი სარა ხარ, აი ეს ორლამნახევრიანიო. კი მე ვხარი ორლამნახევრიანი. ხო და შენს პერსონაჟს, ისევე როგორც რომას პერსონაჟს, აი თქვენს დუეტს, აქვს ერთი საახალწლო სიმღერა, რომელიც ძალიან უყვარს ჩვენს მაყურებელს და მე მგონი მოუხდება ჩვენს გადაცემას, რომ ახლა აჟღერდეს ეს სცენაზე. აბა ხო. წელი მოდის თაზა ახალ-თახალი, ჩვენთვის მოაქვს საჩუქრები მრავალი. მოაქვს დიდი ხვავიცა და ბარაქაც, და მშვიდობა სოფლა და თუ ქალაქად. მოაქვს დიდი ხვავიცა და ბარაქაც, და მშვიდობა სოფლა და თუ ქალაქად. ბარაქას და ხვავს რომ გამოიმედე, ერთი კაი სიკეთეც და გვიბედე. ნაჩუქარი ხვავიცა და ბარაქაც, ყველა ოჯახს გაუყავი თანაბრად. ნაჩუქარი ხვავიცა და ბარაქაც, ყველა ოჯახს გაუყავი თანაბრად. ფაროსანას აღარ შეაჭმევინო, შირნახული ბაღჩისა თუ მინდრისა, ყველას კარგი მოსავალი მოგვეცი, პამიდრისა, მწვანილის და კიტრისა. ყველას კარგი მოსავალი მოგვეცი, პამიდრისა, მწვანილის და კიტრისა. ჩვენ კი ყველა პატიოსნად ვიშრომებთ, ამ ლამაზი ქვეყნის გადასარჩენად. გაუმარჯოს ახალი წლის დადგომას, ჩვენს სასვლას და თქვენს კეთილად დარჩენას. გაუმარჯოს ახალი წლის დადგომას, ჩვენს სასვლას და თქვენს კეთილად დარჩენას. წავედით მასწავლებელო.